Shalva Natelashvili ne-anunțează că parlamentul ar șevi de sfam scăpsi poziției simcone partidei lideri David Gamkralidze, care anunțează că trebuie să analogie urgă de scotile băs mei hebda. Parlamentul și șesul Cristian Democrat abia au niște navi drum boicotit Havidan Veșet Stomaiho. Detalepski Keti Partschalatze, care anunțează. Sakatul Uskaus, Danișnuli, organo, romesat scuia parlamenti, dar romelicali s-a urtrele pactul. Prezidenti s-a urtrele. Șeșine boli urtrele bisredanic. Imis მიუხედავად, რომ Shalva Natelashvili საქართველოს parlament s-a urtrele suțodeps, nanops rom tavis droze parlament și șesluaze uarit cu. Radkma unda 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 parlament și eu. Radkma unda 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 romlebi sada și uzi mai înțar și mă ușor de parlament și doamne, nu tulsar vola pare gebdit. Mogă să ne bat misinerul sistem, e teori, magidaze, tabra huneva, ase, geste, sahidez, gaic se uda, dar bazida. Misi cu obrzola ara mandate bistuis, ara med brzola sa akashvili s-a lisplebi șesluistuis. Ghirseul e damar scheba, jobia, vidre, ughirsat, ragața, garigebași, șeslu. Ache de-a gamon din are, me argada mi pasebia, da, hamne margeneps, argada mi pasebia, ceni poziția, ceni nabigi, te dresați ro dabrundes, da, este timp momenti gan meordes, dresați analogiur nabigi, da, gegma șeftava zebde, ce am colegi. Laboristebis lideri dres gaotsebulia rom opozitsiis isnatsili vins mashin khelisuflebasten tanamshonlobaze uaritko dres sakrebuloshi shevida sakrebulos mandatebi akhalma memarjvenebmats miigis akhlebis lideri David Gamkralidze amor archevnebs shoris paralels verkhedavs imitom rom sakrebulos archevnebshi da adgilobri archevnebshi monatsileobit aravis ar gamoutskhadebi ro khelisufleba sheitsvleboda absolutot sva mizania sva khariskhis archevnebi iqo da tavidanme nateli iqo rodesats ჩვენი პარტია თუ ყველა ის პარტია ვინც მონაწილეობდა ადგილობრივ არჩევნებში ჩაერთო ამ პროცესში ეს იყო ის რომ ადგილობრივი პრობლემები მოქალაქეების პრობლემები თვითმმართველობის დონეზე უკეთესად გადაეწყვიტა და მისი ინტერესები დაეცვა რამდენიმე კონკრეტული სუბიექტის გარდა პარლამენტზე უარი ართქვეს ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ ის ერთადერთი ბარიერ გადალახული პარტია აღმოჩნდა რომელმაც საკანონმდებლო მანდატი გამოიყენა პარლამენტის მანდატების დაჭრა და პარლამენტში არ შესვლა და გამოცხადებული ნდობის პრაქტიკულად უგულებელ ყოფა შენი ამომრჩევლების მხრიდან იყო შეცდომა ეს ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ უკვე ძალიან კარგად გაიგო ძალიან ბევრი ცუდი რამ საქართველოში არ მოხდებოდა რომ არა ის არასწორი მიდგომა რომელიც პოლიტიკურ ძალებს ჰქონდათ აი არჩევნების პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით ქრისტიან დემოკრატების ლიდერი იმ პერიოდს იხსენებს როცა პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს განიხილავდნენ და ამბობს რომ მაშინ გაერთიანებულ ოპოზიციას არ ჰქონდა გეგმა როგორ უნდა განეგრძო გზა პარლამენტის მანდატებზე უარის თქმის შემდეგ უმრავლესობის წარმომადგენელი აკაკი მინაშვილი კი ამბობს რომ ოპოზიციის დღევანდელი სინანული მოსალოდნელი იყო თავიდანვე ამბობდით რომ გამვითარებულ დემოკრატიულ სახელმწიფოში ისეც როგორც არის საქართველოს თავი პოლიტიკური ბატალიები, თავი პოლიტიკური ბრძოლები, დიალოგი, დისკუსია და მათ შორის რეფორმები, როგორც ხორციელდება საქართველოს პარლამენტში. ლეიბორისტებმა ასე ვთქვათ, თავის პოზიციას შეცვალეს და შევმინდა შევახსნა საზოგადოება. ფორმალურად ისინი არიან საქართველოს პარლამენტის წევრები და შესაბამისად შეუძლიათ თავის პოზიციას შემოვიდნენ და დაესწროს პარლამენტს. დღესათვის? არა, დღეს გამორიცხული ეს უკვე, ეს იქნება უკვე მაპატერს საკუთარი გადაფურთხული ზალოკო. Centerpoint ჯგუფის მართვაში საინვესტიციო და დეველოპერული კომპანია Dexus-ი შევიდა, რომელმაც ყველა პროექტი და მათთან დაკავშირებული ვალდებულებები გადაიბარა. კომპანია Dexus-ის დირექტორის გიორგი ქანანაშვილის განცხადებით, საჭირო საწყისი კაპიტალი პროექტების განახლების მიზნით მოზიდულია. კომპანიამ სამწლიანი კონტრაქტი Centerpoint-თან გააფორმა, რომლის მიხედვითაც გადახდების განახლების შემთხვევაში ყველა მომხმარებელი ბინასა და კომერციულ ფარს მიიღებს და კრედიტორების დაკმაყოფილებაც მოხდება. Ჩვენ საინვესტიციო და დეველოპერული პროექტების მართვის კომპანია Dexus-მა მართვაში ავიღეთ Centerpoint-ის აქტივების ამართავას. შეგულების თანახმად ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, შევასრულოთ ყველა ის დაპირება და ყველა ის ვალდებულება, რაც Centerpoint ჯგუფს აქვს აღებული ადამიანებთან, ვინც ბინა იყიდეს. ამ ყველაფრისთვის გეგმის მიხედვით ჩვენ ვფიქრობთ სამწლიან სამოქმედო გეგმაზე გვაქვს საუბარი. Imediat gogos upro male morcheba, tumtsa biznes legmes mikhovet es samtsliani gegma aris. Tbilisis merma da erovnuli bankis prezidentma akhali sakasu bankis mshenebobashi miiges monatsileoba. Akhal tsentrshi nagd pulsa da sva faseulobasdan dakavshirebuli operatsiebis aghritskvisa da kontrolis magal teknologiuri programebi daigegmeba. Sakasu tsentri kveqnis mtel territorias pulis nishnit uzrunelqobs, rats mimoktsevidan mozolebuli da qalbi kupiurebis amoghebas gaamartivebs. Sakasu tsentri kafetis gzatketselze shendeba da 2012 tsels dasruldeba.
Antisabcioța agitația propagandistului s-a pătit în rebuli. Adamian a fost istoria de Levan Berdzenishvili smirda na holi Natali Bnelshi. Tsmindats, avdia de a se uțuda Republica Elmat Zigan, Stramdeni, Menac, Hoti Zigan, da jurnal Tshel Shokolachit, da ibečda. Nahirva documentul de nahirva de mhatru na țarmoi și autorii Moldovas, politic urbanic și catare bulțile psihseneps. Zignis detalii pse da misi șekmis istorie, Stamar Krzelice, Giambot. Zaertut ne zoni și sahel să las mijeci, mister la subiectul, poate bodi home, dar le-am verdeat un cont, ne vor să ne sună dați eroi. Მეგობრების რჩევის მიუხედავად, ლევან ბერძენიშვილი კიდევ დიდხანს ფიქრობდა, რომ პატიმრობის დროინდელი ისტორიების წიგნად გამოცემის დრო ჯერ არ იყო. Ეს გადაწყვეტილება რესპუბლიკელმა მაშინ მიიღო, როცა 2009 წლის 23 მარტს ამერიკაში ექიმებმა უთხრეს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმე იყო. Levan Berdzenishvili იხსენებს, რომ წიგნის დაწერა მაშინ გაახსენდა და პირველი თავი, ერთ-ერთი პატიმრის არკადი გუტკინის ცხოვრება იმ დღესვე დაწერა. Ერთმა კაცმა დაუძახა მეორე კაცს, ახლაში მოგულა თქო და ასე დაიბადა რამდენიმე სტატია, ესე როგორც მას დაარქვეს. Და მე გამოვაქვეყნა ისინი ცხელ შოკოლადში. Და მე ნება ვაქვეყნებდი, როცა გააჩნდა იდეა, რომ ეს უნდა გამოვქცეთ წიგნად. Levan Berdzenishvili ამბობს, რომ წიგნში წმინდა წყვდიადი 15 მთავარი პერსონაჟია. ეს მე-15-ე მისი ძმა დავით ბერძენიშვილია, რომელმაც 80-იან წლებში პატიმრობის წლები მოლდოვეთის პოლიტიკურ ბანაკში მასთან ერთად გაატარა. Მე დავწერე სიყვარულით ამ ხალხზე, სადაც იუმორითაც, თუმცა ახლა იუმორისტული წიგნი კლად არ არის, იმიტომ წელიწადში 8 კაცი მაინც კვდებოდა და კლად სახუმარო ადგილი არ იყო. Levan Berdzenishvilis წმინდა წყვდიადი ნახევრად დოკუმენტური, ნახევრად კი მხატვრული ნაწარმოებია. ავტორი ამბობს, რომ წიგნში განვითარებული მოვლენების 90% ნამდვილია. Levan Berdzenishvili პატიმრობაში გატარებულ წლებს კარგად იხსენებს. Ამბობს, რომ სათაურიც აქედან წამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ ბანაკში წყვდიადი იყო, იქ მყოფი ადამიანები ნათელს აფრქვევდნენ. Ძალიან ბევრი საინტერესო ამბავია, ბევრი საინტერესო ისტორიაა, ბევრი მხრივ ჩვენთვისაც ძალიან აქტუალური დღევანდელთვისთვის და რასთავარია, რომ ძალიან კარგად არის დაწერილი ლევანისთვის ჩვეულის სტილით. Антисабчота агитация пропагандистствуის დაჭერილი ადამიანების ისტორია ბაკურ სულაკაურის გამომცემლობაში დაიბეჭდა. წიგნი რამდენიმე დღის წინ გამოვიდა, უკვე გაყიდვაში მაღაზიებში არის. პრეზენტაცია ოდნავ გვიან გვინდოდა, მაგრამ იმის გამო, რომ ბატონ ლევანი მიემგზავრება ნახევარი წლით საქართველოდან, გადავწყვიტეთ ახლა გაგვეკეთებინა. Საწყისი ტირაჟი 1000 ცალია და იმედია, რომ ინტერესი უფრო დიდი იქნება. ლევან ბერძენიშვილი ამბობს, რომ წიგში ტრაგიკული მომენტები თითქმის არ არის, რადგან საკუთარი იდეებისთვის მებრძოლებს ბრძოლის გაგრძელების არ შეეშინდეთ. დღეს ის კიდევ ერთ წიგნზე მუშაობს. Ამბობს, რომ წმინდა წყვდიადის შემდეგ აუცილებელია დაიწეროს წმინდა ნათელიც.